ავტომობილი, პატრულის ავტომობილი გაწია და გვითხრა, კი ბატონო, მიბრძანდითო. და სტუმრებმა იცის რა თქვეს? აი ესეთი არ არსებობსო დედამიწის ზურგზე, რომ აი ესე პოლიცია მოიქცეს და ესე პატრული მოიქცესო და მე მინდა მთელ საქართველოს ტერიტორიაზე ყველა პატრულის თანამშრომლებს მადლობა გადაუხადო. რაც შეეხება ახლა მარი, მოდი მაინც რადგან ელექტრო დამთავრე ხო? კი. რადგან ელექტრომობილებზეა საუბარი, მოდი ორი ელექტრომობილი მე და შენ ერთად გავაცნოთ. მოდი. თითო ერთ წუთში უნდა ჩავეტიოთ. კი. მე მინდა ცოტა დრო გვაქვს. მე მინდა მოიწიეთ, მე მინდა მთელ საქართველოს მოსახლეობას უთხრა, რომ შვილებს ასწავლეთ ბიზნესი. ბიზნესზე უკეთესი არაფერი არ არის. ქალბატონო მარი, უყურეთ აგერ რა წერია? გაყიდვების სუპერ ვარსკვლავი. აი ეს წიგნი რო ახალგაზრდამ შეისწავლოს თავიდან ბოლომდე და ჩემნაირ კომპანიაში მივიდეს და პრაქტიკა გაიაროს, მას არ ჭირდება სხვა სახელმწიფო სამსახური. თვითონ ის ბიზნესს გააკეთებს და როცა ბიზნესს აკეთებ, უფროსი არასდროს არ გყავს. მე ყველას ვურჩევ, რომ ახალგაზრდებმა მიმართულება დაჩქარებული წესით აიღონ ბიზნესისკენ. თქვენ რომ მოგვიტანეთ ეს წიგნები თანამშრომლებს, დაგვირიგეთ და მოგვიწოდებთ იმის გარო უფრო განვითარდეთ, ესეც ხალხმა უნდა იცოდეს. მე ყველას მოვუწოდებ, ყველა ახალგაზრდას ვჩუქნი, ხო ხედავ ამ წიგნებს? მე დიდი რაოდენობით ვყიდულობ ამ წიგნებს და ამას ვჩუქნი ახალგაზრდებს, იმიტომ რომ აი ეს უნდა ისწავლოს ახალგაზრდებმა და ბიზნესისკენ მიდრეკილება უკეთესია, ვიდრე ძალოვან სტრუქტურებში ან სხვადასხვა მაგრამ ეგეც საჭიროა. არა, ისიც საჭიროა, მაგრამ ბიზნესი. კი. მოდი, აი ეს რა ავტომობილია? აი შეხედეთ. 25 წლის მოდელი. თქვენ წარმოიდგინეთ. აი ნახეთ, აქ ნახეთ რა წერია. აი 25 წლის მოდელი. თქვენ წარმოიდგინეთ, აი შეხედეთ რა ავტომობილია. ამას რო არ აქვს, ისეთი არაფერი არ არის, ხომ არის? მომავლის მანქანას. დაბრძანდით? ვეძახი მე პირადად ამას. აი შეხედეთ. შეიძლება დაიკარგოს. აი შეხედეთ რა ავტომობილია. აი ეს არის ის ავტომობილი, პირდაპირ ქუჩაში დააყენებ, შენ წახვალ სამსახურში აირბენ და ავტომობილი თავისით დადგება პარკინგზე, ხო? მიდი აბა და მაჩვენე სხვა რომელი ავტომობილია. ეს BYD ძალიან მაგარი ავტომობილია და ფასიც რა აქვს? ეს ევროპაში 120,000 ევრო ღირს, ევრო და.